აი. ხალხო, ერთი მოკრძალებული კითხვითაა შემოვარდნილი. ისე ორი თავად და შვიდით, მაგრამ რა ვიცი. ერთზე ხომ მიპასუხეთ და ეხლა შვიდი გაკლდათ. განა ვხედე ტელევიზიებს, ჩემი ძალიან ისეთი რა, დაკვირვებული ულამაზესი თვალის გუგებით და ვერავინ ვერ ვიცანი ესა წარდგენილი დეპუტატები თუ ვიღაცები რო არიან რეგიონებში, უბნებში რა, რაღაცა რაღაცა რაღაცა. ვინ არიან? საიდან მოვიდნენ? ხალხო, მე ხო შვიდი დიდპრომი მიკიდია სახლში. რაც არ დამეტია, ხო მეზობლის კედლებზე მაქვს ჩამოკიდებული, ხო ახლა რო არ გამფუჭდეს დებისგან რა, ეკიდოს ახლა. ჩემ დიპლომზე უკეთესი რა უნდა დაკიდონ, ხო? ვინ არიან არ ვიცი. ან რა დაუმთავრებიათ, ან რა გაქანებით არიან წარდგენილები. მე ჩემამდე არ დადის, არ ვიცი. არ ვიცი, ვერც ვერევი. არ არის ჩემი საქმე, ხო? მაგრამ ნახეთ, არის. ყველა საქმე არის, მაგრამ ვინ გახედებს? ისე რომ ვთქვათ, ხო? ხო და ამის ერთი უნდა დავუნეკო კალას, რომ ვინ არიან არა სახელი მითხრას ნორმალურად, არაგვარი არა წარმომავლობა ხა. რა ვიცი. ვის ვაძლევთ ხმას, ხო? ა ჩვენ შიდა ჩვენ მაგათ ხმას არ ვაღირსებ, მაგრამ არ ვიცი რა იქნება. ვერ გეტყვით. მაგრამ საიდან მოვიდნენ მაინც ვერ გავ-, ვერც ერთი ვერ ვიცანი. ახ, ხმა ხო და მისცე ხალხო ვინმეს. ვერ ვიცანი ვერც ერთი. ხო? ალა შეგვკრიბონ აქ პატიჟონ რესტორანში და გაშალონ სუფრა. ვიქეიფოთ რომ გავიგოთ ვინ არიან, რა არიან, რა უსწავლიათ, რა დაუმთავრებიათ. ა კრიჟანები, კრიჟანები. კაპიკს ვერ გააგდებინებ ეს კალას უნდა დავუნეკო. და როგორ იდია ხალხო უხერხული ხო არ არის? გაგპატიჟონ რა უჭირს?.